გამარჯობათ, მე ვარ გიჯის მოდერატორი და ვიდეოში გასწავლით როგორ მივცეთ დესკტოპს ასეთი ეფექტი, როგორცაც სურათზე ხედავთ. ამისათვის გვესაჭირება პროგრამა, რომელსაც ამ ვიდეოს აუცილებლად მოუყოლებ. ამ პროგრამის სახელია dreamrender. შევდივარ ქეთ ამ პროგრამას. აი ამას დავინსტალირებ ჩაოლებრივად, მე ახლა დაინსტალირებული მაქვს. ხოლო ეს არის აი ესეთი რაღაც გასართობად. ამის გამო თვითონ მოგინდებათ აქ დაწვით მაჯინ უკვე მის ტექსით. ესე იგი დაინსტალირებთ dreamrenders და აქ აჩნდება ასეთი იკონი. დაწვით ორჯერ და გამოჩდება ასეთი მოძრავის სურათი. თუ თქვენ გნებათ ამის სრულ ეკრანზე ჩვენება, აქ ჩამოხვალთ ტაგბარზე და აქ გაჩნდება ასეთი იკონი, დააწევით მარჯვენა ფრთხილს და მისცემთ full screen. და აი ხედავთ, თუ აღარ მოგინებათ სრულ ეკრანზე, დააწევით უბრალოდ mouse. ესე იგი ამას კიდევ აქვს ბევრი ეფექტი. ისევ შეხვალთ ამ იკონში მარჯვენა ბლოკით, შემდეგ settings და აქ არის უამრავი რაღაც სურათი, რომელიც მოძრაობს. თქვენ შეგიძლიათ დაარეგულიროთ ამის ზომას ისრაფე, ნუ მოკლედ ყველაფერი. ამისათვის შეჭირვა შევიდეთ editში, აიქ აქ არის ისრაფე, კამერა და მოკლედ ყველაფერი. აქ კიდევ არის სხვა თემებიც, სურათებიც, მაგალითად ეს. და დავაყენებთ აქ ჩვენ როგორც გვინდა ის. მაგალითად ეს. და უამრავი სხვა. როდესაც მოგვინდება ამ პროგრამის გათიშვა, შევდივართ აი აქ ჩამოვალთ ისე ამ იკონთან, ისევ დავაჭერთ მაუსის მარჯვენა კნოპკას და უნდროათ მიცემ და всё. თუ იმედია ყველაფერი კარგად გაიგეთ, დღემდე ჩვენ კუთხეებში დასრულებულია, თუ რამე გაიგეთ, წერით საერთო კომენტარის სახით ნახონ ის.